მოგესალმებით. დღეს ჩვენი ლიტერატურული თერაპია ასე ვთქვათ, გადაიკვეთება მუსიკასთან, მუსიკის თერაპიასთან, მუსიკით თერაპიასთან, უბრალოდ იმ ისტორიასთან, რომელიც არის დაკავშირებული დიდ სიყვარულთან და რომლის ასე ვთქვათ გამოვლინებაც აი ამ დიდმა სიყვარულმა, დიდმა ვნებამ, სიყვარულის ექსტრემალურობის დიდმა ტრაგედიამ თავი გამოხატა რიხარდ ვაგნერის, დიდი გერმანელი კომპოზიტორის მუსიკალურ დრამაში, როგორც ის უწოდებდა თავის ნაწარმოებს, ტრისტანი და იზოლდე. ეს არის მოგეხსენებათ დიდი ისტორია სიყვარულის, ალბათ ისეთივე არქეტიპული და ისეთივე ძაფრი, ექსტატიური, ხომ ასეც უწოდებდნენ ამ ოპერას, ვაგნერის ოპერას, ტრისტან და იზოლდას, ანუ ექსტაზის ოპერას უწოდებდნენ, იმიტომ რომ მუსიკა არის მთლიანად რაღაცნაირად ექსტაზებით აღსავს, ვინაიდან ეს არის ის მომენტი და მომენტები, როდესაც სიყვარული განიცდის უმაღლეს პიკს. და რაღაცნაირად ეს ამბავი შეიძლება იყოს მსგავსი რაღაც თვალსაზრისით, სწორედ ამ ექსტატიურობის თვალსაზრისით, რომეო და ჯულიეტას ამბისა, ხო? ანუ როდესაც შეუძლებელია ადამიანებმა, შეყვარებულებმა დიდხანს იცოცხლონ აი ამ მდგომარეობით, სიყვარულის აი ასეთი და ამგვარი ინტენსიურობით. და შესაბამისად, რა კი შეუძლებელია ამ ინტენსიურობის დიდხანს ტარება, სიყვარული ყოველთვის დაკავშირებულია, ამგვარი სიყვარული დაკავშირებულია სიკვდილთან. ანუ სადაც დიდი სიყვარულია, იქ არის სიკვდილიც. ვინაიდან უბრალოდ ადამიანები დაიფერფლებიან, დაიწვებიან სიყვარულის ამ ინტენსიობით. ტრისტან და იზოლდე სწორედ ასეთია. მართლაც ამბავი ორი ადამიანისა, ტრისტანისა და იზოლდესი, რომლებიც ასე ვთქვათ, შთაგონებულები და მონოსხულები არიან ერთმანეთის სიყვარულით. ეს სიყვარული, როგორც საერთოდ ამგვარი სიყვარული, ყოფითი თვალსაზრისით შეუძლებელია, რაღაცა წინააღმდეგობა აქვს ამ სიყვარულს ტრისტან და იზოლდეს შემთხვევაში მეფე მარკის ან მარკუსის სახით, რომლის საცოლეც არის იზოლდე და ტრისტანმა სწორედ მეფე მარკს უნდა ჩაუყვანოს, მიუყვანოს უფრო სწორად იზოლდე და ამ დროს მათ არ შეუძლიათ ერთმანეთის გარეშე ცხოვრება. ხო, როგორც ყველა მუსიკალურ ნაწარმოებს და როგორც ყველა აი ასეთი ტიპის ნაწარმოებს და ამ შემთხვევაში ვაგნერისეულ ინტერპრეტაციას ამ სიუჟეტისა, ტრისტან და იზოლდესი, რომელიც ცნობილი სიუჟეტია, ხო, თქვა ბრიტანული, კელტური, თქვა გოთვის, სტრასბურგელის და ასე შემდეგ, ბევრს აქვს ეს ამბავი დაწერილი, მაგრამ და პრინციპში არსებითაც სწორედ ვაგნერის ინტერპრეტაცია არის ყველაზე ალბათ საინტერესო, ვინაიდან მუსიკამ კიდე უფრო დამატებით და გადამწყვეტად, ასე ვთქვათ, შტამბეშტავი გახადა ეს ამბავი. ყველა ასეთი ტექსტის, ან ასეთი პარტიტურის, ან ასეთი ამბის უკან არის კონტექსტი, ბიოგრაფიული კონტექსტი. რიხარდ ვაგნერი თვითონ თავისთავად არის ძალიან უცნაური და ძალიან საინტერესო და მრავალგვაროვანი პერსონაჟი. მიუხედავად იმისა, რომ მისი სიუჟეტები, მისი ლიბრეტოები და საერთოდ ვაგნერი როგორც კომპოზიტორი, ის იყო თავისივე ტექსტების, თავისივე მუსიკალური ტექსტების ავტორი, ანუ ლიბრეტოებს როგორც წესი ის წერდა ყოველთვის, ანუ მისთვის ეს ხელოვნებათა ერთიანობის იდეა იყო, გადამწყვეტი კონცეფცია იყო მისი და ბუნებრივია მიუხედავად აი ამ მისტიკურობის, ამ საოცარი რაღაცაი თავისუფლებისა, მისი მუსიკალური იდეების და სიუჟეტების ყოველთვის რაღაცა არის დაკავშირებული, რაღაცა კი არა, გადამწყვეტი რამ მისავე ბიოგრაფიასთან. ბიოგრაფიული კონტექსტი კი რა არის, ხო? ვაგნერის. რიხარდ ვაგნერი, რომელსაც თომას მანი გენიალურ დემაგოგს უწოდებს თავის
ცნობილ ესეში რიხარდ ვაგნერის შესახებ, მართლაც კონტრასტებისა და ურთიერთშეუსაბამო ელემენტების ნაირსახეობა, როდესაც მის ბიოგრაფიაზე ვლაპარაკობ და არა მის მუსიკაზე. მუსიკა ძალიან მწყობრია, მუსიკალური კონცეფცია, მას ძალიან, ასე ვთქვათ, ეს არქიტექტურა მცხოვრებისეულად მას განსაზღვრული აქვს. მას ზუსტად იცის, სად უნდა მივიდეს. აი, ძალიან დიდი ლოგიკა ჩანს ვაგნერის შემოქმედებაში, ხო, როგორ იწყებს თქვა თავისი პირველი ოპერებიდან, ფრინავი ჰოლანდიელი იქნება, ეს რიენცი იქნება, თუ ტანჰოიზერი და როგორ მიდის შემდეგ ბოლო ოპერამდე, მისტერიამდე, პარციფალამდე, ხო, გრაალის თემამდე. და ის შუაში არის ტრისტან და იზოლდე. და ის ტრისტან და იზოლდე კი რა არის? რიხარდ ვაგნერი, ცოტა თუ დავამიწოთ ახლა ეს ამბავი, თუმცა ტრისტან და იზოლდეს ეს არ უშლის ხელს, როგორც მუსიკალურ ნაწარმოებს. რიხარდ ვაგნერის მეგობარია ოტო ვეზენდონკი, რომელიც მისი დიდარი ციურიხელი, ასე ვთქვათ, მეცენატი, საქმოსანი, ინტელექტუალი, რომელიც ეთაყვანება ვაგნერის ტალანტს, რომელიც მას თავაზობს. ვაგნერი არის მუდმივად მოხეტიალე, შემთხვევით არ არის, ხო, მას აქვს ოპერა ფრინავი ჰოლანდიელი, რომელსაც ნავსაყუდელი არ აქვს და ხანსადარის აძლევს დროებით ნავსაყუდელს ციურიხში, თავშესაფარს, ასე უწოდებს ამ ვილას, ვეზენდონკების ვილას ვაგნერი, და ოტო ვეზენდონკს ხავს მეუღლე მატილდე ვეზენდონკი. მუზა, როგორც აღმოჩნდება შემდგომ ვაგნერისათვის, ქალი, რომელსაც ესმის, ძალიან ესმის, და ვაგნერის, მე მგონი, თემების ლაიტმოტივი სწორედ ეს არის, როგორ არავის არ ესმის სამყაროში, თქვათ, ადამიანისა, და აი გამოჩნდება, თქვათ, ქალი, რაღაც ესეთი მარადქალურობის, ხო, როგორც გოეთესეული, ასე ვთქვათ, სიტყვები რომ მოვიშველიოთ, აქ რაღაცა მარადქალურობის და სიბრძნის, ასე ვთქვათ, მოდელი, იდეალი, ხო, და აი მატილდე ვეზენდონკი ასეთია. თანაც ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ ის, რომ ვაგნერს ყავს სოლი მინა პლანერი, რომელიც ნამდვილად მისი აზრით არ შეესაბამება იმ იდეალს, როგორიც უნდა რომ დაინახოს ვაგნერმა. ანუ მინა პლანერი არის ადამიანი, ყოველში ვაგნერის ინტერპრეტაციით და ცხოვრებისეული ინტერპრეტაციით, რომელსაც ვაგნერის არ ესმის. და აი ვის ესმის? მატილდე ვეზენდონკს, როგორც ისტორიიდან არის ცნობილი, მათ შორის გაიბმება პლატონური ეგრეთ წოდებული რომანი, მათ უყვართ ერთმანეთი, თავისთავად ცხადია, შეუყვარდებათ ერთმანეთი, მიუხედავად იმისა, რომ ვაგნერის მეგობარია მატილდეს ქმარი ოტო ვეზენდონკი, და ამას რატომ ყვები ბოლოს ვახსენებ? იმიტომ რომ ეს სამკუთხედი ძალიან მნიშვნელოვანია. ანუ როდესაც არ არის სიძულვილი, როდესაც არ არის კონკურენცია პირდაპირ მნიშვნელობით, როდესაც არ არის ანტაგონიზმი და არის დიდი მეგობრობა, პრინციპში რაღაცნაირად ჩვენ შეიძლება ამ მოდელმა გაგვახსენოს ახალგაზრდა ვერთერის ვნებანი, ხო, სადაც ჩარლოტე და ალბერტი ვერთერისათვის მეგობრები არიან, მათ შორის კონფლიქტი არ არსებობს. აი უფრო შეიძლება ითქვას აღმატებული, უფრო ღრმა, უფრო გზნობიარე ურთიერთობა ამ სამეულს შორის: ოტო ქმარი, მატილდე ცოლი და რიხარდ ვაგნერი. მატილდესა და რიხარდს უყვარდებათ ერთმანეთი, ეს სიყვარული გამოვლინდება იმითაც, რომ ვაგნერი მატილდე ვეზენდონკის ლექსების, ხუთი ლექსის მიხედვით დაწერს ხუთ სიმღერას, ასე არის დღეს ეს ცნობილი სიმღერები, ხუთი სიმღერა მატილდე ვეზენდონკის ლექსების მიხედვით, და იქიდან უკვე ისმის ამ სიმღერებში რამდენიმეში მაინც. ჩვენ უკვე ამოვიცნობ და ამოვიკითხავ და გავიგონებთ ტრისტანის აკორდებს, ზამიშნელოვანია ტრისტანის აკორდი, ტრისტანის ჰარმონიებს, ტრისტანის მელოდიებსაც. და აი აფეთქდება ეს ამბავი იმით, რომ მინა პლანერი წაიკითხავს წერილებს, რომელსაც ერთმანეთს უგზავნიდნენ რიხარდი და მატილდე ვეზენდონკი და პრინციპში მინა პლაცოლი. რაღაცნაირად პროვოცირებას მოახდენს ამ სკანდალისა, გააცხადებს ამას და მატილდე და რიხარდი ერთმანეთს შორდებიან. ბუნებრივია, ოტო დნენ თავშეკავებული, შოკური, შეიძლება ასე ვთქვას, რეაქციით ეკიდება ამას, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ვაგნერი მიდის ვენეციაში ციურიხიდან, ვენეციაში სიკვდილის ქალაქში, ვენეციისადმი მას ჰქონდა მუდმივად რაღაცნაირი ესეთი ტოლვა, მთელი ასე ვთქვათ ცხოვრებით, ასე თქვა, გამშოვდა პრინციპში, შემდეგ უკვე წლების მერე ვენეციაშივე დადგება მისი სიკვდილის წუთი, ვაგნერი ვენეციაში
მოკვდება, მაგრამ აი ეს ის პერიოდია, ეს არის 1857-58 წელი, როდესაც ის მიდის და ტრისტონ და იზოლდაში მთლიანად ამ ოპერაში შეიძლება ასე ითქვას ერთგვარი სუბლიმაციის აქტია, მთელი აი ამ სიყვარულის ვნების შეუმდგარი სიყვარულის ვნების, რომელიც შეუძლებელია შედგეს ამ ვითარებაში, მთლიანად აი ეს ექსტაზი გადადის აი ამ მუსიკაში. ეს იმდენად ექსტატიური მუსიკაა, რომ ტრისტან და იზოლდე წლების განმავლობაში ვერ სრულდებოდა, ვერ იდგმებოდა. მიიჩნეოდა, რომ უბრალოდ შეუსრულებელია, აი პირდაპირი მნიშვნელობით. ანუ ტრისტანის პარტიის შემსრულებელი ისთვის, ტენორისათვის, რომელიც რაღაცა სპეციფიკური ტენორია, ხო, ვაგნერის ხმები სპეციფიკური ხმებია. ისინი ორკესტრის შეიძლება ასე ვთქვათ, ინსტრუმენტების ნაწილადაც შეგვიძლია მივიჩნიოთ. წლების განმავლობაში მიიჩნეოდა, რომ ვერ მღერიან, ვერ ასრულებენ, ამის შესრულება შეუძლებელია. და მართლაც კიდევ სხვადასხვა მიზეზების გამო ტრისტან და იზოლდეს დადგმა იყო პრინციპში გამორიცხული, მაგრამ როგორც იქნა, დაიდგა. მიუნხენში შედგა პრემიერა 1864 წელს, მაგრამ აი დიდი უცნაურობა. იქა ძალიან საინტერესო კონტექსტია, ამაზე შეიძლება მერეც ვისაუბროთ, სადაც ტრისტან და იზოლდეს ასრულებს დირიჟორი, კაპელმაისტერი, ვაგნერის თაყვანისმცემელი, ცნობილი დირიჟორი, ლეგენდარული ჰანს ფონ ბიულოვი. და ეს კიდე ცალკე ისტორია, იმიტომაც ვთქვი, რომ ჰანს ფონ ბიულოვის სოლი შეუყვარდება რიჩარდ ვაგნერს. კოზიმა ლისტი, ფრანც ლისტის ქალიშვილი და შემდეგ კოზიმა გახდება ვაგნერის სოლი და კოზიმა არის ასე ვთქვათ ქურუმი უკვე ვაგნერის შემოქმედების და ვაგნერის გარდაცვალების მერე კიდევ 40 წელიწადი კოზიმა ვაგნერი მართავს ბაიროითის ვაგნერის ეულ ფესტივალს. მაგრამ რაშია საქმე? ტრისტანის პრემიერის შემდეგ, 3-4 კვირის შემდეგ ტრისტანის შემსრულებელი ლუდვიგ შნორი კვდება. და გაჩნდა ეჭვი, რომ უბრალოდ მან მისმა ფიზიკურმა სხეულმა, ან ემოციური გადატვირთულობის თუ ინტენსიურობის გამო, უბრალოდ ამ ადამიანმა ვერ გაუძლო ამ პარტიას. საინტერესოა ის, რომ იზოლდეს პარტიას მისი მეუღლე მღეროდა. და ჩვენ ვიცით, როგორ სრულდება ეს ოპერა, ხო? იზოლდეს ლიბესთოდით, ანუ სიყვარულ სიკვდილის ამბით, ხო? ეს ძალიან საინტერესო ისტორიაა, როგორ და შემდეგ ვაგნერი, როგორც ესეთი შთაბეჭდილებებით ახსავსი ადამიანი იყო, ის ამბობდა, რომ საერთოდ აღარაზოს აღარ დაიდგება, დაიდგმება ტრისტან და იზოლდე და ის იქნება მარადიულ ძეგლად იქცევა ლუდვიგ შნორისათვის. უნდოდა რომ მიეძღვნა მისთვის, გასაკვირია რამდენიმე თვეში ეს დააბიწყა, იმიტომ რომ ახლა ბუნებრივია ვაგნერი ვერ შეელეო და ტრისტან და იზოლდეს. და პრემიერაზე, მიუნხენურ პრემიერაზე იყო მეფე მარკის, ტრისტანისა და იზოლდეს ასე ვთქვათ მფარველის პროტოტიპებიც. მატილდე ვეზენდონკი და ოტო ვეზენდონკი. და ვაგნერმა იმბრძოლა, რომ ისინი ჩამოსულიყვნენ. და ოტო ჭოჭმანობდა, რამდენად შეიძლებოდა ამის გაკეთება, იმიტომ რომ პრინციპში ყველა მიწოდა რა კონტექსტია. ტრისტან და იზოლდასი, ხო? როდესაც თითქოს და მითიურ ამბავს უყურებთ, მაგრამ რეალური პროტოტიპები კი დარბაზში შედან. მაგრამ მიუხედავად ამისა, აი გენიალური დემაგოგი, თომას მანესეული ფრაზა, ამიტომაც არის აქ ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ ვაგნერს თითქოს არც არაფერი არ მომხდარა, თითქოს ეს საერთოდ უმნიშვნელოა, ასეთი დეტალები, როდესაც ასეთ აი ამ სიმაღლეებს ეხება საქმე ხელოვნებისას, ის იბრძვის, როგორ ბედავთ, რომ ჩემ პრემიერას არ დაესმოთ. რას ამბობ? თქვენს გარეშე ეს არ მოხდება. და ისინი ჩამოდიან. რაც უნდა მთელი ცხოვრება ვაგნერს მიყვება, ტრისტან და იზოლდეს პროტოტიპის მატილდეს სიყვარული, აი აქ მაგ უშველებელი, თქვენ ხედავთ, სკელტანიანი წიგნი, ეს არის კოზიმა ვაგნერის, ვაგნერის სოლის შემდგომ მეორე წოლის შეიძლება ითქვას თავარი, ასე ვთქვათ, კონცეპტუალური წოლის დღიურები, კოზიმას დღიურები, ხო? და აი ნახეთ რამხე, ყოველი დღე არის აღწერილი რიჩარდ ვაგნერისა, რასაკვირველია, და ძალიან ცოტა, თითქმის არც არაფერი არის თქმული კოზიმას მიერ მატილდა ვეზენდონკის შესახებ. ანუ ოფიციალურმა ისტორიამ კოზიმას სახით ვაგნერის ბიოგრაფიიდან პრაქტიკული თვალსაზრისით შეიძლება ითქვას, რომ თუ არ გააუქვა, მიაჩუმათა მაინც ვეზენდონკის, მატილდე ვეზენდონკის ფუნქცია. მაგრამ ის არის ტრისტან და იზოლდეში, და ჩვენ შეგვიძლია რომ იზოლდედან ამოვიკითხოთ, თუ რა ვნებები იყო, რა სიმძიმე იყო, რა დრამა, რა სიღრმე იყო
მათ შორის ისეთი სიღრმე, რომელიც გულისხმობს გარკვეულ სიშიშვლეს, სახიფათო სიშიშვლეს, რომელიც დიდხანს ვერ გასტანს. ამიტომაც ტრისტან და იზოლდე ეს არის მუსიკალური დრამა, რომელიც არის სიყვარულზე და სიკვდილზე, სადაც შეუძლებელია, რომ ასეთ ინტენსიობის სიყვარულმა გაუძლოს სიცოცხლეს.